Քաղաքის მერი გიორგი უგულავა და პრემიერ-მინისტრი ნიკა დილაური დუშინ კლუბ ტრიუმფში სადაზღვაო კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდნენ შეხვედრა ჟურნალისტებისთვის დახურული იყო. შეხვედრამდე კომპანიის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ შეხვედრის შინაარსი მათთვის უცნობი იყო. დასრულების შემდეგ მათ კომენტარი არ დაუკეთებიათ ნიკა დილაურს, ხოლო თბილისის მერი აცხადებდა, რომ სადაზღვაო კომპანიის წარმომადგენლებთან საუბარი ჯანდაცვის პრობლემატიკას, ხელმისაწვდომობას და სამომავლო გეგმებს ეხებოდა. უგულავა ასევე აღნიშნა, რომ მსგავსი ტიპის ტრადიციული შეხვედრები საზოგადოების ყველა ნაწილთან გარდაცვლდება. სურვილი იყო, რომ კიდევ უფრო კარგად ჩავერთოთ ამ სისტემაში და რა თქმა უნდა, ეს შემდეგ და შემდეგ ჩვენს დაწინაურებას და ხელფასის დაზე იქნება სავარაუდოდ დამოკიდებული. ჩვენ გეგმავთ და ვხვდებით ისევე როგორც სხვადასხვა სფეროში დასაქმებულ ადამიანებს, ასევე ადამიანებს, რომლებიცაც სამუშაო სურს და არა აქვს სამუშაო, ვხვდებით სხვადასხვა, ესე ვთქვათ, მათ შორის პოლიტიკური პრეფერენციების მქონე ადამიანებს, ანუ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც სურვილი შეიძლება ჰქონდეს შეხვედრის გაიგოს სამომავლო ხედვა ჩვენი ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის და ნაციონალური მოძრაობის ლიდერების.